თუ შევაფასებთ, ეს არის კვლავ გამაფრთხილებელი სიგნალები თურქეთის მიმართ, როგორც აჰმად ალ-შარას მფარველის მიმართ, რომ თურქეთმაც შეიკავოს თავი, ასე ვთქვათ, ისრაელის საზღვრებთან მიახლოებისგან. ეს არ ყოფილა პირველი გაფრთხილება თურქების მიმართ ისრაელის მხრიდან. აპრილის დასაწყისში, მაშინ როდესაც თურქებმა გამოთქვეს სურვილი, რომ სირიის ავიაბაზებზე, სადაც ადრე სირიის არაბული არმია იყო განლაგებული, მათ შორის ცენტრალურ და სამხრეთ სირიაში, სურდათ, რომ საკუთარი ავიაბაზები განელაგებინათ, საკუთარი შეიარაღება შეეტანათ. როგორც გავრცელდა ეს ინფორმაცია, ისრაელმა პრევენციულად დაბომბა ეს ორი ავიაბაზა, ეს იყო T4-ის ბაზა ჰომსის პროვინციაში, ქალაქ პალმირასა და ჰომს შორის და ასევე ჰამას სამხედრო ბაზა და ეს ასე ვთქვათ თურქული ექსპანსია, სამხედრო ექსპანსია ამ მიმართულებით ისრაელმა შეაკავა. ჩვენ ბოლო პერიოდში ვუყურებთ გავლენების განაწილების პროცესს ისრაელსა და თურქებს შორის სირიის ტერიტორიაზე, მაგრამ სირია არ აღმოჩნდა მხოლოდ ერთადერთი. მაგალითად, დღეს უკვე ლიბანზეც გადადინდა თურქულ-ისრაელის პოლიტიკური ინტერესების გადანაწილება, მაგალითად, ბოლო დღეებში გავრცელდა ინფორმაცია, რომ ისრაელმა დაადანაშაულა თურქები ლიბანურ ჰეზბოლას რესურსულ მომარაგებაზე, ფინანსურ დახმარებაში და ეს ბრალდებაც არ იყო შემთხვევითი. ბენიამინ ნეთანიაჰუ აპირებდა ჩვენ მეზობელ აზერბაიჯანში ჩასვლას ბაქოში ილჰამ ალიევთან შესახვედრად, რომელსაც უნდა გაეწია მოდერაცია რეჯეპ ტაიპ ერდოღანთან, თუმცა ერდოღანმა ეს შეხვედრა დაბლოკა იმით, რომ თურქეთის ცა ჩაკეტა ებრაული ავიახაზებისთვის და ბენიამინ ნეთანიაჰუმ ვერ შეძლო ბაქოში ჩასვლა და ეს შეხვედრა გაურკვეველ მომავალში გადაიდო. ესეც იყო რეალურად თურქების მხრიდან ხისტი პასუხი ისრაელის მიმართ. მე წინა გადაცემებშიც ვისაუბრე რა მოტივები აქვს ისრაელს სირიის მიმართ, მას გარკვეულწილად სურს სირიის ფედერალიზაცია, მის ინტერესებში არ შედის უნიტარული ისლამისტური რეაქციული სირიის შექმნა, რომელიც მთლიანად თურქების გავლენის ქვეშ იქნება. ეს იქნება უფრო დიდი საფრთხე ისრაელისთვის, ვიდრე თავად ასადის ხელისუფლება იყო ბოლო აწლეულების განმავლობაში, ამიტომ ისრაელი ახდენს ამის პრევენციას და ახდენს ესე ვთქვათ ბუფერული ზონის შექმნას სამხრეთით, სადაც დრუზები სახლობენ და მათი ისრაელის მხარდაჭერა დრუზების მიმართ არ არის განპირობებული გარკვეულწილად ემოციური კავშირით, არამედ ისინი საკუთარ უსაფრთხოების პოლიტიკას აწარმოებენ ამ მიმართულებით.